სიმბოლურია, როცა 25 დეკემბერს პირველი სატელევიზიო სიგნალი გავიდა ეთერში, ზუსტად ასე თოვდა და თითქოს ბუნებამაც გაგვახარა და აღნიშნა ის მომენტი, რა მომენტიდან მაშინ ჩვენ ვიყავით. მინდა სიამაყე დავნიშნო, რომ ეს გადაიარაღება, ბოლო გადაიარაღება მოხდა ახალი მენეჯმენტის ხელში და მომაყოფით, რომ ამ მენეჯმენტის ხელმძღვანელი და გენერალური დირექტორი ამ ტელევიზიისა დღეს ჩემი შვილი ბატონი ანდრო ლონთაძე გახლავთ. დაფუძნებლებს ამაზე ბევრი დაეწერა, ბევრი თქვა ტელეკომპანია არგოს დაფუძნებლების შესახებ. საუბედუროთ ზოგი უკვე ცოცხალიც აღარა, მათელი მათ ხსოვნად და მინდა რომ აუცილებლად აღნიშნო და ხაზი გაუსვა დირექტორების იმ წყებას, რომელიც ხელმძღვანელობდნენ ამ ტელეკომპანიას. პირველი დირექტორი გახლდათ ბატონი ლერი ბიძაძე, შესანიშნავი ორგანიზატორი იმ პერიოდისათვის მართლაც მორგებული სიტუაციაზე, რომელმაც ხანდახან მუშტიკრივითაც გაიტანა ზოგიერთი საკითხი და მე ღრმად ვაფასებ და ძალიან მიყვარს. მის შემდეგ იყო ბატონი იგორი ევტუშენკო, რომელიც ტელეკომპანია იმერეთიდან გამოუზარდა, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ პირიტველა ბიჭი მივიყვანე ქართული აზროვნებით, ქართული მეტყველებაც კი, ასე ვთქვათ, ჩვენ ხელში დაიწყო, მან რადგან რუსული სკოლა ჰქონდა დამთავრებული და მანაც თავისი წვლილი განვითარებაში ტელევიზიაში, ნუ რაც შეეძლო ჩადო. შემდგომი დირექტორი იყო ქალბატონი მარინა ჯურელი, ნათელი ვესულს ყავდა ერთ-ერთი დამფუძნებელი ღირსეული კაცი რუბენ ღავთაძე, რომელიც ამ რაიონის მემატიანე იყო. მაშინ ჯერ კიდევ სანამ შეიქმნებოდა ეგრეთ წოდებული ვიდეოები და ვიდეო გადამღებები შემოვიდოდა და ვიდეო კამერები შემოვიდოდა, ის ფირზე იღებდა ყველაფერს. ეს იყო ძალიან შრომატევადი სამუშაო. საშინელ პირობებში მე ლაბორატორიაში უნდა გაემჟღავნებია ეს პირები, ეს და ყველაფერი, და ეს ყველაფერი თამოყრილი იყო ეგრეთ წოდებულ ფეროშენთა ქარხნის სახალხო კინოსტუდიაში, რომლის ბაზასაც თავის დროზე არამარტო არგო, არამედ პირველი სატელევიზიო ტელევიზია ზესტაფონში იმერეთიც იყენებდა. რაც ეხება არგოს სახელი, სახელდებები საერთოდ მართალი გითხრათ ჩემი ჰობი იყო და არგოც ფიქრობდი, რომ ძალიან კარგი სახელი იყო და დავარქვი, ასე ვთქვათ, როცა იმერეთიდან მე წამოვედი და ჩემს თანამოაზრეებთან ერთად გაზეთ ზესტაფონის მოამბეში თქვი იდეა, რომ შექმნილიყო მეორე ტელევიზია, პროფესიონალები იყვნენ, გამოცდილება ჰქონდათ, ადამიანებთან ურთიერთობის წერის კულტურა იყო და აი ესე ჩამოაყალიბეთ ძველი იმერეთიდან, ასე ვთქვათ, ძველი შემადგენლობის გარკვეული ნაწილის წამომყვამე ჩემი ჯგუფი, ვისაც ერქვა, და 25 დეკემბერს 1995 წელში პირველი სიგნალი გავაგზავნეთ ეთერში და ზესტაფონში დაიბადა ტელეკომპანია არგო. 25 წელიწადი გავიდა, მე-4 საუკუნია. ერთი გადასახედი ჩემთვის ეს ერთი სული სამოთქმაა, მაგრამ ისტორიისთვის უკვე გარკვეული პერიოდია და მიხარია, რომ აქამდე მოვედით, გვაქვს კარგი ბაზა, გაგრძელდა ღირსეულად უკვე თანამედროვე ტექნოლოგიებით ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლას უკავშირდება სწორედ ქალბატონ მარინას. საინფორმაციო სამსახურის პირველი ხელმძღვანელი იყო ჩვენი დამფუძნებელი ქალბატონი ლალი მუმლაძე და შემდგომ ღირსეულად გააგრძელა ეს ქალბატონმა ნებერამ და დღემდე მოდის ძალიან ღირსეულად. მინდა აღნიშნო ჩვენი დიქტორები, წამყვანები, მაშინ ეს პირველი ნომერი იყო წამყვანი.
მსახე ტელევიზიის, ქალბატონი ეთერ დადეშელი, ნანა ვებხვაძე, საკმაოდ პოპულარულები იმ პერიოდში, ტექნიკურ საკითხებში ძალიან შრომატევად სამუშაოს ასრულებდა ხოლმე, ბატონი ჯემალ დადეშელიც, რომელიც ჩემ გვერდში იდგა, ჩემი გუნდის წევრი იყო ასე ვთქვათ, და დღეს ახლა დროების გამო ის გერმანიაში ცხოვრობს, იქ არის და ღმერთმა კარგად ამოფოს. კიდევ მეორე დღევანდელი მენეჯმენტი განსხვავებულია, ძველებიც წავიდნენ ჯერჯერობით მეშემორჩი ძველი შემადგენლობიდან და ჩემი სტატუსი ხშირად აინტერესებს ხოლმე. რა სტატუსი? სტატუსი არის ის, რომ მრჩეველი ვარ. რჩევის გარეშე და გამოცდილების გაზიარების გარეშე არაფერი არ გამოვა. როგორი ახალი ტექნოლოგიაც არ უნდა დანერგო, ის მაინც ძველს ეფუძნება და ის ძველი თუ გამოგეცალა, საფუძველი თუ გამოგეცალა, ახალს ზედ ვერ დააშენებ. აქ ისეთი მასალები ინახება და ისეთი სიმდიდრე შექმნა ამ ტელევიზიამ და რადიომ, რომ წლების მანძილზე თაობებს გამოადგება. მე ამაში დარწმუნებული ვარ.